ბათუმში ვაჟა-ფშაველას 27 ნომრის გვერდით მაღალსართულიანი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობის საკითხზე გადაწყვეტილებას ზონალური საბჭო დღეს გამოაცხადებს. პროექტის ავტორები სინაგოგას მიმდებარედ 6-სართულიანი 32 ბინიანი კორპუსის აშენებას ითხოვენ. იმის გამო, რომ პერიმეტრში 20-მდე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი მდებარეობს, პროექტზე აზრთა სხვადასხვაობა. დღესვე გახდება ცნობილი ბათუმში მელიქიშვილის 31 ნომერში ბელეტაჟის ტიპის სახლის და ქობულეთში აღმაშენებლის 570-ში 4-სართულიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობაზე გასცემს თუ არა საბჭო ნებართვას.